ინდოეთში სამზებრო სამაშველო სამუშავები ყოველდღურად მიმდინარეობს. გოკისპირული წვინების გამო હિმალაის მთებში მეწყერი ჩამოწვა. ახਲਾ მაშველები დაკარგულ ადამიანებს ეძებენ. მეწყერი ქალაქ შიმლაში ჩამოწვა, სადაც 70-ზე მეტი ადამიანი დაიღუპა. ქალაქში დაიხურა სკოლები და სხვა დაწესებულებები. მოსახლეობის ნაწილი კი თავშესაფარშია გადაყვანილი. რა ითქა რომ 10000 კუპი ჩვენი შეფასებით ზარალი დაახლოებით 10000 რუპიაა ცენტრალურმა ხელისუფლებამ ზარალის შეფასებლად ორი ჯგუფი გამოიყვანა იმედი მაქვს რომ დროებითი დახმარების ფონდი მალე გასცემს პირველად შენოტანს ინდოეთის მთავრობის ინფორმაციით ვერტფრენებისა და მოტორიანი ნავების მეშვეობით მეწყრს დაახლოებით 2000 ადამიანი გადაარჩინეს უნდა ამ დრომდე ეძებენ ათობის დაკარგულს. გარემოს დამცველების განცხადებით, გარდა კლიმატის ცვლილებით გამოწვეული კოკისპირული წვიმებისა, მეწყრები હિმალაის მთებში მიმდინარე menschenებობებ მათ გამოიწვია. მეტეოროლოგები ამბობენ, რომ კოკისპირული წვიმა მომდენო დღეების განმავლობაშიც გაგრძელდება, რამაც შესაძლოა სამზებრო სამაშველო სამუშავებს ხელი შეუშალოს.